Ეს ექსპერიმენტია ბავშვებთან ერთად. Დილიკაურის საჯარო სკოლის უფროს კლასელებთან კვლევით მეთოდებზე დამყარებული ფიზიკის გაკვეთილი, როცა მოსწავლეებთან ერთად განსაკუთრებული აქცენტი კვლევითი უნარჩვევების საკითხებზე კეთდება. Ფიზიკის მასწავლებელმა თორნიკე კახნიაშვილმა, რომელმაც პირველი ეროვნული კონფერენციის შედეგებიდან გამომდინარე, ძირითად მიმართულება თემა კონდენსატორის ტევადობასთან დაკავშირებით აიღო, კვლევა და შესაბამისად ექსპერიმენტი აქედან გამომდინარე ჩაატარა. Გასული წლის დეკემბერში გაიმართა პირველი ეროვნული კონფერენცია თემაზე საუკეთესო პედაგოგიური პრაქტიკა სკოლაში. Გამოცხადებული იყო კონკურსის პირობები და ჰქონდა სხვადასხვა მიმართულებები. Საგნობრივად ძირითადად იყო კვლევაზე დაფუძნებული გაკვეთილები, ასევე ინტეგრირებული გაკვეთილები და განსაკუთრებით კი ყურადღება ექცეოდა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას საგაკვეთილო პროცესში, კომპიუტერები, პროექტორი და ასე შემდეგ. Დაგეგმვა, ანალიზი და ასე შემდეგ. სხვადასხვა უნარჩვევები, რომელიც აუცილებელია სკოლაში ბავშვის განვითარებისთვის, აი რომელი თემა უფრო განავითარებდა ამ უნარჩვევებს. მივიღე მონაწილეობა, გავაკეთე განაცხადი და ფიზიკის მიმართულებით განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთე კვლევითი უნარჩვევების გამომუშავების საკითხებზე და ამერჩი ერთ-ერთი გაკვეთილი, სადაც ექსპერიმენტს ვატარე ბავშვებთან ერთად და შეირჩა ჩემი თემა. თემის სათაური იყო კონდენსატორის ტევადობა. ჰქონდა პრაქტიკა არის ჩემ სკოლაში, რომ ასეთ გაკვეთილებს, რომელიც ექსპერიმენტით მიმდინარეობს და სხვადასხვა მოწყობილებებს ვიყენებთ, ვიღებთ ვიდეო და შემდეგ ტვირთავთ სხვადასხვა საგანმანათლებლო საიტებზე, Facebook-ში, რომ სხვა მოსწავლეებს ჰქონდეთ მათთან გაცნობის საშუალება. გაიმარჯვა ჩემმა თემა და მიწვეული ვიყავი ჩაქვში 3 დღის განმავლობაში, აი ჩვენი მიერ შემუშავებული თემების პრეზენტაციაზე. ჩაქვში გამართულ სამდღიან პრეზენტაციაზე ამ პროგრამის ფარგლებში ზესტაფონიდან კიდევ 3 სხვადასხვა საგნის პედაგოგი იყო მიწვეული. მე7 საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ნანა ჩიტორელიძე, მათემატიკოსი თამილა კირკიტაძე სოფელ ტაბაკინიდან და მე5 სკოლის დაწყებითი კლასის პედაგოგი ელზა ზიბზიბაძე. მათ მიერ წარმოდგენილი საგაკვეთილო ექსპერიმენტებით საუკეთესოთა შორის აღმოჩნდა. საგნობრივი პრეზენტაციები ჩაქვში თითეული მისი მონაწილისათვის, როგორც თავად აღნიშნავენ, კოლეგიალური აზრთა გაზიარების პრაქტიკა. Nüüd minu jaoks väike üllatus. Gruusia esindaja, ma väga loodan, et ma nimega ei eksi. Zifrida Nikazadze. Я представительница школы номер 7 города Зестафони, Грузия. Ქართველი პედაგოგი ესტონური სკოლის 100 წლის იუბილეზე. Ურთიერთობის საწყისი, რომელსაც 45-წლიანი ისტორია აქვს და მისი ათვლა მას შემდეგ დაიწყო, რაც რკინიგზის მე7 სკოლასა და ესტონეთის ქალაქ ელვას გიმნაზიას შორის მეგობრული ურთიერთობები ჩამოყალიბდა. Ურთიერთობის ფორმატი ორ დაწესებულებას შორის პედაგოგების, დირექტორების და მოსწავლეების ვიზიტებს და კულტურულ ღონისძიებებს მოიცავდა. ხანგრძლივი და მეგობრული ურთიერთობის ნიშნად გიმნაზიამ 100 წლის იუბილეზე თავისი პარტნიორი სკოლიდან რამდენიმე მასწავლებელი და უკვე ყოფილი პედაგოგი ზიფრიდა ნიკაჭაძე მიიწვია. შეხვედრას ამავე სკოლის სააქტო დარბაზი მას მინძლობდა, სადაც უამრავი ქვეყნის ათასობით პედაგოგსა და საპატიო სტუმართა შორის საქართველოდან ქალბატონი ზიფრიდა გახლდათ. სრულიად მოუფიქრებლად მივდივარ და აცხადებს კაცი, როცა დამთავრდა უკვე ამ საჩუქრების გადაცემა და აჯილდოვეს მასწავლებლები, განათლების სამინისტრო, ყველა მოსულია და აცხადებს ეს კონფერანსი, რომ თქვენ ეხლა დიდი სიურპრიზი გელოდებათ. ჩვენთან არის საქართველოდან წარმომადგენელი ზიფრიდა ნიკაცაძე. სულამი კანკალდა ხელები. ეს ვერა მოვიღე პარკიდან მოწავე, როგორც იქნა. მოვკიდე ხელი, მომეხმარა იქ ყველა მოხუცი მეგობრები მიზის გვერდზე. წავედი, გავედი, მუხლებში ძალა არ მაქვს, ეს როიალზე დავდები ეს და შემოვტრიალდი აი აქეთ ამ მიკროფონს. დავიწყე, რომ მოგესალმებით, ძვირფასო სტუმრებო, ძვირფასო მასწავლებლებო, მოსწავლეებო. Მე ვარ წარმომადგენელი
Elvas gimnazijas arhivši inახება ის ნივთიც, რომელიც რკინიგზის სკოლამ პირველად მეგობრობის ნიშნად აჩუქა პარტნიორის სკოლის წარმომადგენლებს. Როგორც ქალბატონი ზიფრი დაამბობს, საოცრად ამაღელვებელი იყო მისი ნახვა 45 წლის შემდეგ. აი ეს მარმარილოს არწივი, რომელიც იქ დგას მუზეუმში, პირველ ოთახში, სამი ოთახისგან შედგება მუზეუმი. Irvel otakhshi dgas, radganats igi aris shoreuli megobrebis simbolo. 100 წლის იუბილეს აღსანიშნავად ელვის გიმნაზიამ სკოლის წინ სკულპტურული ძეგლი გახსნა. გამოიცა წიგნი და სპეციალური საგაზეთო ნომერი. ფოტოები კი სკოლის არქივთან ერთად ქალბატონის ზიფრი და საოჯახო ალბომშიც დარჩება. Მე ძალიან მინდა, მე ხომ არ ვიქნები მინდა. მე მინდა რომ ამ ახალგაზრდა კოლექტივმა ნახოს, გააგრძელოს მეგობრობა, იყოს ეს მეგობრობა, რა მოხდება. Თუ ჩვენი ბავშვები, ჩვენი მოსწავლეები ევროპის ქვეყანაში რაიმე სასიკეთოს ნახავენ, რაიმეს გაეცნობიან, ეს ვისი სიკარგე იქნება. ჩვენი სკოლის ავტორიტეტი იქნება, ჩვენი ქალაქის ავტორიტეტი იქნება. ყველაფერი მინდა ძალიან.